რუსი დიქტატორი ვლადიმირ პუტინი განაცხადა, რომ მოსკოვი მოულოდნელად მზად არის განიხილოს ომის მშვიდობიანი მოგვარება უკრაინის წინააღმდეგ. თუმცა მოლაპარაკებები უნდა ითვალისწინებდეს ადგილზე არსებულ ვითარებას. თუმცა შეგახსენებთ, ადრე იდივე პუტინი ითხოვდა უკრაინის შეიარაღებული ძალების გაყვანას დონბასის ყველა ტერიტორიიდან. ამავე დროს ვლადიმირ პუტინმა ცინიკურად განაცხადა, რომ ომი ესკალაცია უკრაინამ მოახდინა. და თავადაა დამნაშავე იმაში, რომ რუსები ბალისტიკური რაკეტებით ესხმიან თავს მშვიდობიან ქალაქებს და ანადგურებენ საცხოვრებელ სახლებს, საავადმყოფოებს და სასურსათო საწყობებს. და მაშინვე დაამატა, რომ რუსეთის დართმები უკრაინაზე თითქოს უფრო შედეგიანია და ეფექტურია, ვიდრე უკრაინის დართმები რუსეთზე. მაგრამ ეს უნდა დაართმუნოს რუსები, რომ თითქოს არაფერია საშიში უკრაინის შეტევებში რუსეთის წინააღმდეგ. გარდა ამისა, პუტინმა განაცხადა, რომ ომს უკრაინის წინააღმდეგ რუსული საზოგადოება მთლიანად უჭერს მხარს. როგორც მან აღნიშნა, მეცნიერებიდან დაწყებული სოფლის მუშაკებამდე. მისი თქმით, მას შემდეგ რაც აიკრძალა, შეგახსენებთ, ერთადერთი ანტისაომარი პარტია იაბლოკო ამ არჩევნებმა მისი თქმით აჩვენებს, რომ ყველა რუსი მხარს უჭერს ომის გაგრძელებას და არ არსებობს არც ერთი რუსი, რომელიც ომის შეწყვეტას მისცემდა ხმას. ასე რომ მობილიზაცია, როგორც მივხვდით, ნამდვილად არ არის შორს. ამავე დროს ვლადიმირ პუტინმა განაცხადა, რომ უკრაინაში სიტუაციის დარეგულირების წინადადების გაგრძელება, რომლებიც რუსეთს რაღაც ქვეყნებიდან მიეწოდება, აქვს, ციტატა, ეგზოტიკური ხასიათი და მიუღებელია რუსებისთვის. მართალია, პუტინმა მაინც არ ახსნა, რა წინადადებები მოდის მასთან და ვისგან. ამასთან ერთად, პუტინმა დღეს სიტყვით გამოვიდა პარტია ერთიანი რუსეთის ხლილობაზე, სადაც ისეთი რამეები ილაპარაკა, რომ უბრალოდ თავში არ ჯდება. მაგალითად, იმაზე, რომ პირადად ის და პარტია ერთიანი რუსეთი არასდროს გაუციათ სარიელი დაპირებები. რა, მართლა არასდროს ყოფილა ასეთი რამ? აი ესე. და ზოგადად, უკვე აშკარაა, რატომ დაიწყო პუტინმა ახლა საუბარი იმაზე, რომ თითქოს მოსკოვი მზად არის მოლაპარაკებებზე დაბრუნებისთვის. რადგან შემდეგ პუტინმა თქვა, რომ არ დაუშვებს უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა თავიანთი თავდასხმებით რუსეთში სახელმწიფო დუმის არჩევნები ჩაშალა. მოკლედ, მოდით ახლა განვიხილოთ ვლადიმირ პუტინის დღევანდელი მიმართვა, როგორც პარტია ერთიანი რუსეთის ყრილობაზე, ასევე მისი ინტერვიუ ზარუბინთან, რუს პროპაგანდისტთან. თემის სახელია ალექსეი პეჩი, მოდით ეს ყველაფერი ერთად განვიხილოთ, მაგრამ სანამ დავითხრებთ, გთხოვთ გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ გამოშვება და დაწეროთ ნებისმიერი თქვენი კომენტარი. რა თქმა უნდა, ისინი ეფექტურია, ეს დარტყმები, მაგრამ ისინი დროულად ხდება და უეჭველად. ეს ეხმარება ჩვენს მებრძოლებს, ჩვენს ბიჭებს, ჩვენს გმირებს ფრონტზე, რომ გადაჭრან მათ წინაშე მდგარი საბრძოლო ამოცანები. მაშასე, რუსეთის დიქტატორი ვლადიმირ პუტინი კვლავ ალაპარაკდა მოლაპარაკებებზე რუსეთის მოქალაქეების სახელმწიფო დუმის არჩევნებისთვის მზადების ფონზე. ვლადიმირ პუტინმა განაცხადა, რომ მოსკოვი კვლავ მზად არის განიხილოს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარება უკრაინასთან, თუმცა მოლაპარაკებები უნდა ითვალისწინებდეს ადგილზე არსებულ ვითარებას. ასე რომ, თუ ამ ლოგიკით ვიმსჯელებთ ადგილზე არსებულ ვითარებაზე, საუბარია სწორედ ომის გაყინვაზე და მიმდინარე საბრძოლო ხაზის დაფიქსირებაზე. იმიტომ რომ პუტინის მოთხოვნები უბრალოდ ასე გადასცემას დონბასი და გაიყვანო იქიდან უკრაინის შეიარაღებული ძალები, ეს მაინც არ არის ადგილზე არსებული პირობები. და ეს ნამდვილად უნდა დაფიქსირდეს. ამ ფონზე აღნიშნავ კიდევ რუსეთის ფედერაციის საგარეო საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელის სერეჟკა ლავროვის განცხადებას, რომელმაც განაცხადა, რომ რუსეთმა მხოლოდ საკუთარ არმიაზე უნდა დაიკრნოს, ფლოტზე და ყურადღება ახალ ჯარებზე. რა ხდება მობილიზაციასთან დაკავშირებით? ლავროვმა გაახსენა, რომ მოსკოვი დასავლელ პარტნიორებს მიმართავდა უმაღლეს დონეზე ხელმოწერილი ვალდებულებების საკითხით. კერძოდ ნატოს არ გაფართოების შესახებ, თუმცა პასუხად მოსმენილი იყო, რომ ეს ყველაფერი მხოლოდ პოლიტიკური დეკლარაციები იყო. ანუ ლავროვმა ისევ ამოიღო ეს მითები და ზღაპრები იმის შესახებ, თითქოს ნატოში ვინმე მოდესღაც იურიდიულად დააფიქსირა დაპირება, რომ რუსების წინაშე არ გააფართოებდნენ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსს აღმოსავლეთისკენ. ლავროვი დღეს, ეს უბრალოდ მე მიგვირს, რამდენად სულელები უნდა იყვნენ რუსები, რომ ამას დაუჯერონ. ლავროვი დღეს, რამდენჯერაც ეს უკვე უარყვეს, ამბობს თითქოს უმაღლეს დონეზე იყო ხელმოწერილი ვალდებულებები ნატოს არ გაფართოების შესახებ.
აბა აჩვენეთ ეს დოკუმენტი, ღმერთო. რამდენ ხან შეიძლება ამაზე ლაპარაკი? ვინმე მაჩვენე დოკუმენტი, რომელიც თითქოს ვიღაცამ დაადასტურა. და ასე, მხოლოდ სიტყვებით. და ლავროვს უკვირს, რატომ თქვენს დასავლეთში რომ ეს უბრალოდ დეკლარაციები იყო. მერე ლავროვმა ისევ დაიწყო წუწუნი, რომ დასავლეთმა რუსეთი მოატყვა. კიდევ ერთხელ მოატყუეს. იმიტომ რომ რუსებმა უნდა იყვნენ მზად ხანგრძლივი ომისთვის, თქვა ლავროვმა. ამავდროულად ვლადიმირ პუტინმა სცადა რუსებისთვის აეხსნა, რომ უკრაინის შეიარაღებული ძალების ყველა დარტყმა ბინძურ რუსეთზე წრილმანია. რუსებს უბრალოდ გონიათ, რომ რაღაც შედეგებია. პუტინმა განაცხადა, რომ თითქოს რუსეთის ჯარებმა შეტევის ტემპი გაზარდეს და თავდაჯერებულად ასრულებენ სპეციალური სამხედრო ოპერაციის ამოცანებს. და დაამატა, რომ უკრაინის შეიარაღებული ძალების დარტყმების შედეგად რუსეთთან დაპირისპირებაში არანაირი გარდატეხა არ მოხდა. და რომ რუსეთის დარტყმები უკრაინაზე უფრო დამანგრეველია, ვიდრე უკრაინის დარტყმები რუსეთზე, როგორც ჩანს, პუტინი ამაყობს იმით, რომ უფრო მასშტაბურად ესხმის თავს უკრაინის მშვიდობიან ქალაქებს. ანუ კიდევ ერთხელ, პუტინი ამბობს, რომ არაფერს საშიში არ ხდება, მაგრამ ჩვენი დარტყმები ბევრად უფრო ძლიერია, ვიდრე მათი დარტყმები ჩვენს ტერიტორიაზე. რა მანიაკი უნდა იყო, რომ თქვა, კი, გვირტყამენ, მაგრამ ჩვენ კიდევ უფრო ძლიერად ურტყამთ, კიდევ უფრო ძლიერად დავარტყამთ. აი ასეთები ვართ ჩვენ. სასაცილოა, რომ მანამდე პუტინი აცხადებდა, თითქოს უკრაინის ხელისუფლებამ თავად გამოიწვია კონფლიქტის შემდგომი გამწვავება და დაიწყეს დარტყმების მიყენება სამოქალაქო ობიექტებზე რუსეთში. პუტინმა შემდგომი მდგომარეობის გაუარესება სწორედ უკრაინული მხარის ქმედებებს დაუკავშირა. მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ ახლა ამ გადაწყვეტილებების შედეგები ყველა დაპირისპირების მონაწილეს ეხება. ეს პასუხია იმაზე, თითქოს რუსები ომისგან მაშინ დაიწყეს ტანჯვა, როცა მათზე თავდასხმები დაიწყო. ის ამბობს, რომ ამაში თავად უკრაინაა დამნაშავე. აი აქ კიდევ ერთხელ, უბრალოდ ორმაგად შოქში ვარ, რამდენად სულელები არიან რუსები. გესმით, ეს რუსები მართლა სჯერათ, რომ ესკალაციაში უკრაინაა დამნაშავე. კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ, სპეციალურად რუსებისთვის. ვაფიქსირებ, თუ რუსეთი 2014 წელს უკრაინაზე არ დაესხმებოდა თავს, თუ სხვა ქვეყნის შიდა საქმეებში არ ჩაერეოდა, თუ რუსეთი 2022 წელს უკრაინაში სრულმასშტაბიანად არ შეიჭრებოდა, მაშინ არც ერთი უპილოტო აპარატი ან რაკეტა რუსეთში არ გაფრინდებოდა. არც ერთი თავდასხმა არ იქნებოდა, არც სამხედრო, არც სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე. არაფერი იქნებოდა. არანაირი ომი არ იქნებოდა. არანაირი თავდასხმა არ იქნებოდა. არანაირი დამწვარი ნავთობგადამამუშავებელი ქარხნები და Wildberries-ის საწყობები არ იქნებოდა. ეს ყველაფერი არ იქნებოდა, რომ არა რუსეთის აგრესიის აქტი უკრაინის მიმართ. და იმაში, რომ უკრაინული დრონები ესხმიან თავს რუსებს და მათ Wildberries-ის საწყობებსა და ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებს, იმაში, რომ რუსები რიგში დგანან ბენზინგასამართ სადგურებზე, იმაში, რომ რუსი ივანები იღუპებიან წმინდა უკრაინულ მიწაზე, ამ ყველაფერში დამნაშავეა მხოლოდ გამელოტებული იდიოტი ვლადიმირ პუტინი. მხოლოდ ის. და ასევე თითოეული რუსი, ვინც მას უჭერს მხარს. შემდეგ გაისმა ვლადიმირ პუტინის დამახასიათებელი ციტატა. მან განაცხადა, რომ არ მისცემს უკრაინას უფლებას ჩაშალოს სახელმწიფო დუმის არჩევნები სექტემბერში. ანუ ეს გაუგებრობა. ვლადიმირ პუტინს რეალურად ეშინია იმისა, რომ უკრაინა სწორედ არჩევნების დღეს შეუტევს რუსებს. ზუსტად ამიტომ, ერთი მხრივ ის მოლაპარაკებებისკენ მოუწოდებს, რათა მიიღოს პაუზა უკრაინის შეიარაღებული ძალების დარტყმებში რართმეში რუსეთის წინააღმდეგ. ხოლო მეორე მხრივ, ცდილობს შეაშინოს საპასუხო დარტყმებით. ამ ფონზე დღეს რუსეთმა სხვა ქვეყნებს, მათ შორის დასავლურებს, მიმართა თხოვნით არჩევნების დღეს რუსეთის საელჩოსთან აკრძალონ მიტინგები სახელმწიფო დუმის არჩევნებთან დაკავშირებით. რუსები ეშინიათ წავიდნენ და პუტინს მისცენ ხმა მაგალითად გერმანიაში ან ესპანეთში. ამბობენ, რომ იქ ეშინიათ. კითხვა ისა, რას აკეთებენ ისინი იქ დღემდე? რატო არ მიდიან თავიანთ რუსეთში პუტინის ხარდასაჭერად? ეს კითხვა ღიად რჩება. შემდეგ პუტინმა ღიად გაამჟღავნა თავისი სტრატეგია რუსების მობილიზაციის მოსამზადებად. რადგან პუტინმა განაცხადა, რომ მომავალმა სახელმწიფო დუმის არჩევნებმა უნდა აჩვენოს მილიონობით მოქალაქის მხარდაჭერა რუსეთის ხელისუფლების მიერ უკრაინის წინააღმდეგ წარმოებული ომის მიმართ. ეს პუტინმა განაცხადა ერთიანი რუსეთის ყრილობაზე. მაშინვე მას შემდეგ, რაც იმავე პუტინმა შეგახსენეთ არჩევნებიდან მოხსნა რუსეთის ერთადერთი ანტისაომარი პარტია იაბლოკო. შემდეგ მოვიყვან პუტინის ციტატას. დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი არჩევნები დაადასტურებს სახელმწიფოს მდგრადობას, ჩვენი პოლიტიკური სისტემის სინციფეს,
მის უნარს გაუძლოს ნებისმიერ გარე საფრთხეს, შანტაჟსა და აგრესიას. რა აგრესიაზეა საუბარი? ვინ ესხმის თავს ამ დაუბანელ რუსეთს? ეს იქნება მილიონობით ადამიანის საერთო ნების გამოხატულება. მათი სწრაფვა უზრუნველყონ რუსეთის სუვერენიტეტი და უსაფრთხოება. უკრაინაში მიმდინარე სპეციალურ სამხედრო ოპერაციას მხარს უჭერს მთელი რუსული საზოგადოება, მეცნიერებიდან დაწყებული სოფლის მუშაკებით დამთავრებული. დარწმუნებული ვარ, ჩვენი მებრძოლები არ გვიმთხუნებენ. ახლა მათ გვერდით მთელი რუსეთია. შრომითი კოლექტივები, ფაბრიკები, ქარხნები, სოფლის მუშაკები, ყველა, როგორც მეცნიერები, ასევე მეწარმეები. ინჟინრები, მოხალისეები და ვოლონტიორები. ჩვენი სახალხო ფრონტი, მთელი სამოქალაქო საზოგადოება. ანუ როგორც მივხვდით, დიახ, პუტინი ამბობს, ყველა ომის მხარესაა და ეს არჩევნები აჩვენებს, რომ რეალურად ყველა ომის მხარესაა. მას ეს პლებიციტი არ სჭირდება იმისთვის, რომ იქ, არ ვიცი, ერთიანი რუსეთის ხელისუფლება დაადასტუროს. არა. მას ეს პლებიციტი სჭირდება იმისთვის, რომ აჩვენოს. ნახეთ, ეს ველური არსებები, რუსი ივანები და ვინც კიდევ არიან, წავიდნენ და ხმამისცეს ომის პარტიას. ესე იგი ისინი ყველა ომის მხარეს არიან. ამიტომ რუსებო, მერე ნუ იწუწუნებთ, რატომ გიგზავნიან უკრაინაში სიკვდილისკენ. იმიტომ რომ თქვენ მიდიხართ და უჭერთ მხარს. და პუტინი პირდაპირ გეუბნებათ, ამ პლებიციტზე მაჩვენეთ, რომ ომის მხარეს ხართ. მერე ყველას ჩაგალაგებთ და გაგზავნით, ვითომ და რუსეთისთვის, სიკვდილზე. შემდეგ კი ყველაზე სასაცილო რამ გაისმა. პუტინმა განაცხადა, რომ მისი პარტია ცხოვრებაში არასდროს გაუწია ცარიელი დაპირებები. მან შეაქო ერთიანი რუსეთი იმისთვის, რომ ციტატა არასდროს გაუწია ცარიელი დეკლარაციული დაპირებები. აი ეს მართლა სასაცილოა. ერთიანი რუსეთი არასდროს ყოფილა პოპულისტური. არასდროს. რას ამბობთ? ცხოვრებაში ერთხელაც არ ყოფილა ცარიელი დაპირებები. ერთიანი რუსეთი ოდესმე ითხოვებოდა? არა. ეგეთი რამე არ შეიძლება. მხოლოდ იმას შეგახსენებთ, რომ 10 აგვისტოს რუსეთის ფედერაციის უზენაესმა სასამართლომ პარტია როდინას სარჩელის საფუძველზე გააუქმა პარტია იაბლოკოს ფედერალური კანდიდატების სიის რეგისტრაცია. ხოლო 17 აგვისტოს სააპელაციო კოლეგიამ ეს გადაწყვეტილება ძალაში დათო. პარტიის თანადამფუძნებელმა გრიგორი იავლინსკიმ მომხდარი საარჩევნო სისტემის კონსტიტუციურ საფუძვლებსა და პოლიტიკურ კონკურენციაზე უპრეცედენტო დარტყმაც შეაფასა. ისე საკმაოდ სასაცილო კაცია. რა პოლიტიკური კონკურენცია რუსეთში? რა კონსტიტუციური საფუძველი? რაზე ლაპარაკობთ? ეს ხომ რუსეთია. როგორც ამბობდა ის იდიოტი ჟირინოვსკი. დადო არ იცინით. არ არის სასაცილო. ეს რუსეთია. ეს რა კონსტიტუცია, რა პოლიტიკური კონკურენცია. გაგახსენეთ, რომ პარტია იაბლოკო იყო ერთადერთი პარტია რუსეთში, რომელიც თითქოს და გამოდიოდა უკრაინის წინააღმდეგ ომის გაგრძელების წინააღმდეგ. და პუტინი ამბობს, მოიშორეთ ეს პარტია, რაც გჭირდება. და ვერსკის პუტინის ადმინისტრაციასთან დაახლოებული წყაროების მიხედვით, პარტიის მოხსნის მიზეზი გახდა მისი პოპულარობის ზრდა. დახურული გამოკითხვების მიხედვით, პარტია იაბლოკოს რეიტინგმა 9 თითქმის 9.5%-ს მიაღწია, რაც პარტიას აძლევდა საშუალებას გადაელახა 5%-იანი ბარიერი. ანუ ეს აჩვენებდა, რომ ყველა რუსი არ უჭერს მხარს რუსეთის ომს უკრაინის წინააღმდეგ. ხოლო პუტინს სჭირდება სწორედ ის სურათი, რომ თითქოს ყველა უჭერს მხარს. ყველა ერთიანად ომის მხარესაა. ყველა მიდის ომში დასაღებად. ყველა მიდის ამ ომში დასაღებად. და მანამდე შეგახსენებთ, არჩევნებამდე ბორის ნადეჟდინი არ დაუშვეს, რომელიც ასევე ანტისაომარი პოზიციით გამოდიოდა და რომელიც შემდეგ ევროპაში გაიქცა. ამასთან ვციომის მონაცემებით პარტია ერთიანი რუსეთის რეიტინგი წლის დასაწყისიდან იკლებდა და აპრილის ბოლოს მხოლოდ 27.7%-ს შეადგენდა. მაგრამ პუტინს სჭირდება სურათი, რომ ყველა ომის მხარესაა. კიდევ ერთხელ, მას არ სჭირდება არჩევნები იმის საჩვენებლად, რომ ყველა პარტიის მხარესაა. არა, მას სჭირდება, რომ უბრალოდ ყველამ თქვას, ჩვენ ომის მხარეს ვართ. იმიტომ რომ არსებობს ერთადერთი პარტია, რომელიც მხარს უჭერს SSO-ს გაგრძელებას. და თუ თქვენ მას აძლევთ ხმას, ავტომატურად ნიშნავს, რომ ომის გაგრძელების მხარეს ხართ. ხოლო პუტინის განცხადება, რომ ის მზადაა მოლაპარაკებებისთვის, ეს ჩვეულებრივი მცდელობაა, რომ აიღოს რაღაც პაუზა, იმისთვის, რომ რეალურად ჩაატაროს არჩევნები. გახსენებთ, უკრაინამ უკვე დაუშვა უზარმაზარი შეცდომა ამ წლის 9 მაისს, როცა რეალურად უზრუნველყო უსაფრთხოება წითელ მოედანზე და არ შეუტია მოსკოვს აღლუმის დღე. რას მიაღწიეს ამით? არაფერს. მეორე დღესვე პუტინმა კიევზე ბალისტიკური იარავით დაარტყა. ეს გაკვეთილია, რომელიც უნდა ვისწავლოთ და არავითარ შემთხვევაში არ უნდა მივცეთ ამ რუსებს თავისუფლად გადაადგილების საშუალება, თუნდაც საკუთარ ტერიტორიაზე. აქ წევდილს დავსვამ. თქვენი აზრი და დასკვნები დაწევეთ კომენტარებში ამ გამოშვების ქვეშ. რუსებო, მოშორდით აქედან. თქვენი აზრი საერთოდ არ მაინტერესებს. მე ვიცი, რომ ეს ველურები მოვლენ და დაიწყებენ რაღაც ფრაზების წერას. აი როგორც ისინი წერენ. დიდება რუსეთს, რაღაც უკრაინაზე დაიწყებენ წერას და ასე შემდეგ. არ დაწეროთ. საერთოდ არავის აინტერესებს. აი ასე.
ეს იზიდ როგორც კუნსტკამერა. უყურებ, რაღაც ველურები დახტიან, რაღაც წერენ. თითქოს საკუთარ აზრს გამოხატავენ. წადით რუსეთში. იქ რა გაქვთ? იქ თქვით თქვენი აზრი. აი ესე. საერთოდ ვერ ხვდები რას აკეთებენ რუსები ამერიკულ YouTube-ზე დღემდე. თქვენ რას აკეთებთ? ეს ხომ აკრძალული სოციალური ქსელია. ეს ხომ მტრული სოციალური ქსელია. თქვენ აქ რას აკეთებთ? საერთოდ კი აი ესეთი ლირიკული გადახოვა გამოვიდა. დაალაიქეთ ეს გამოშვება. აუცილებლად გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს, რომ არ გამოტოვოთ ახალი გამოშვებები. აი ამით ყველაფერი დასრულდა. იზრუნეთ საკუთარ თავზე. ყველას ნახვამდის.